მოგესალმებით გოგონებო, ახალი ფერის თმები მივიდა და მინდა გაჩვენოთ ამ ვიდეოში. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ეს თმების რაოდენობა არ იქნება გათვლილი წვრილ ნაწნავზე, როგორც მე მაქვს ამ წვრილ ნაწნავზე ხვევლების დამატებით. ფოტოებს დაურთავ, როგორ ნაწნავებზე შეიძლება გაკეთდეს კონკრეტულად ეს თმები, რაც ახლა მივიღე ამ რაოდენობაში. პირველ რიგში დავიწყებ ვარდისფერი ფერით, ნახეთ როგორი ლამაზი და კოსკოსაა. ასევე ეს თმები არის შედარებით მოკლე სიგრძის 40 სანტიმეტრი და მისი გამოყენება ასევე კარგი იქნება ბავშვებზეც, ვისაც არ სურს ძალიან გრძელი ნაწნავების ან ხვეულების დამატება. ნახეთ როგორი ლამაზია. მომდევნო ფერი, ასეთი ყავისფერი ომბრე სტილში, ნახეთ როგორი ლამაზია. მე პირადად ძალიან მიყვარს ესეთი ბუნებრივი ფერები, ძალიან მოხდება ზღვის სეზონს, სხვა ვიდეოშიც აღვნიშნე, როგორც ზღვას, ასევე მთას ძალიან ლამაზი არის გაკეთებული. ნახეთ. ესეც შედარებით მოკლე სიგრძის არის. თუმცა ასევე გაკეთდება გრძელ ვარიანტშიც, ვისაც როგორ მოუნდება გაკეთება ერთი სიწყვით, ისე შეიძლება გაკეთდეს. გრძელებთ მოკლე ვარიანტებს, შემდეგი არის ასეთი ქერა, ნახეთ, ქერა ბლონდი. თითქმის თეთრ ფერშია, ძალიან სუფთა, თეთრი, ლამაზი, ვისაც უყვარს ქერა თმები, ასევე მოკლე სტილშიც გაკეთდება და ასევე გრძელ ვარიანტშიც. ნახეთ. ქერა ფერში სხვა ვიდეო კურსშიც გაჩვენეთ და კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, მაქვს ესეთი ვარიანტიც, ცოტა გრძელია, ცოტა ეს ძალიან გრძელია, ნახეთ, ძალიან ლამაზია ასევე. და წითელ ფერშიც მაქვს ასევე გრძელი ხასხასა, ნახეთ რა ლამაზია. ლამაზესი. კარგი, გავაგრძელოთ ახალი ფერებით. და ვისაც გიყვართ, ყველი ძალიან ტრენდული ფერი, ნახეთ. ძალიან ლამაზია. მუქი რუხი, ძალიან მუქიც არ არის, საშუალო. ძალიან ლამაზია, ნახეთ. სრიალა ფერი. გაჩვენებთ ასევე ამ ვარიანტში, როგორ ნაწნავების გაკეთება შეიძლება იმ რაოდენობაში, როგორიც მაქვს ამ ეტაპზე მიღებული. არის ყავისფერი. ესეც გრძელია, ისევე როგორც რუხი. ნახეთ. ძალიან ლამაზი. ვისაც ღია ფერის ყავისფერი გინდოდათ და არ მქონდა მარაგში, იცოდეთ რომ უკვე მაქვს. მაგრამ რა თქმა უნდა, თმების რაოდენობები შეზღუდულია, ამიტომ სასურველია რომ ძრულად ჩაეწეროთ. თქმა უნდა, ძალიან მოთხოვნადი კლასიკური შავი ფერი, როგორც ხვეული, ასევე ჩვეულებრივი თმა. რადგან ამ ფერებს ერთად გაჩვენებთ, სავალდებულო არ არის რომ მაინდამაინც ორივე თმა გამოიყენოთ, შეგიძლიათ უბრალოდ კლასიკური ჩვეულებრივი თმა ჩაიმატოთ, მაგრამ სურვილის შემთხვევაში თქვენი ნაწნავები ძალიან გალამაზდება ხვეულის ჩამატებითაც. ნახეთ, ესეც ძალიან გრძელია. ძალიან ლამაზი არის, თქმა უნდა. გაკეთებული, ყოველთვის აღვნიშნავ, ყველაფერი ძალიან ლამაზია, თუ ნაწნავები არის სწორად გაკეთებული. ყველაფერი მოგეწონებათ და რა თქმა უნდა, ძალიან მდიდარი, მდიდრული ფერი, რო იტყვიან, ბურგუნდი, მუქი შინდისფერი, რა ვიცი, ვისაც როგორ გინდათ ისე დაუძახეთ, ულამაზესი, უგრძელესი, ნახეთ.